დაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად, სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის პროგრამებისა და განვითარების სამსახურის უფროსი ირინა გოგონაია და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის დოქტორანტი თამარ ნინიძე შემოგვიერთდნენ. დილომშტობისა ძალიან დიდი მადლობა გიოცოთ ბარბაროსას. დიდი მადლობა. მოგესალმებით. მეც სიამოვნებით გილოცავთ ამ დიდ დღესასწაულს. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ძალისხმევით ხორციელდება სეზონური სკოლა, სახელწოდებით ქართული ხელნაწერი. ეს არის ზამთრის სკოლა ქართველოლოგიაში, ხო? აი, უფრო ვრცლად, ქაბატონო, იდნა თქვენგან დავიწყოთ, თუ შეიძლება რომ გითხრათ, რას გულისხმობს, რას ისახავს მიზნად აღნიშნული სკოლა. დიდი მადლობა. წელს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ტარდება ქართულოგიის ზამთრის სკოლა. ჩვენ წლების განმავლობაში ვატარებდით საერთაშორისო საზაფხულო სკოლას, რომელიც გათვალისწინებული იყო უცხოელი მკვლევარებისათვის, რომლებიც დაინტერესებული არიან ქართული კულტურით, ისტორიით და კერძოდ ხელნაწერი მემკვიდრეობით. და ჩემი პოზიციიდან გამომდინარე პროექტში, ვინაიდან ვუზრუნველყოფთ, ასე ვთქვათ, საგამძლებლო პროგრამის განხორციელებას, ვესწრებოდი ყველა ლექციას, ვორკშოპს, რომელიც შევიმუშავებთ და ვახორციელებდი და სულ ფიქრობდი, ძალიან საინტერესოა უცხოელებისათვის, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანი და კარგი იქნებოდა, რომ ეს პროგრამა მივაწოდოთ ჩვენს ქართულ მსმენელებს. და ესეთი სიხარული შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდმა შეცვალა ფორმატი. ადრე თუ აცხადებდა კონკურს საერთაშორისო საზაფხულო სკოლების, ახლა სეზონური სკოლების კონკურსი გამოცხადდა და ვისარგებლეთ შემთხვევით და შევიტანეთ პროექტი, რომლის ბენეფიციარები არიან საქართველოს რეგიონული უნივერსიტეტების სტუდენტები. და ჩვენ ყავს ახლა არაჩვეულებრივი გუნდი, 8 რეგიონული უნივერსიტეტიდან 16 წარმომადგენელი, რომლებსაც უტარდებათ ლექციები, ვორკშოპები, ინტერაქტიული პროგრამები და მე ვფიქრობ, რომ ამით ჩვენ წავახალისებთ ამ ჩვენ სტუდენტებს იმ მიმართულებებში, რომლებიც შეესაბამება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ძირითად სამეცნიერო კვლევით მიმართულებებს. მომიდა დავაზუსტო, რომ ჩვენი სტუდენტები, ჩვენი სკოლის მსმენელები არიან ამ რეგიონული უნივერსიტეტების მაგისტრანტები, დოქტორანტები ან დოქტორები, რომელთაც ბოლო 7 წლის განმავლობაში დაცული აქვთ დისერტაცია. შესაბამისად, ეს არის, შემიძლია ვთქვა, ელიტა ამ რეგიონული უნივერსიტეტების, საუკეთესო წარმომადგენლები, ვინც ეზიარებიან აი ამ ცოდნას, რომელსაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ფლობს წლების განმავლობაში, დაგროვილი აქვს. ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება მათთვის, რომ დაამყარონ სასარგებლო სამეცნიერო კონტაქტები ხელნაწერთმცოდნეობაში ცნობილ მეცნიერებთან, ავტორიტეტებთან და გარდა ამისა, ჰორიზონტალური კავშირების დამყარდეს, ანუ 8 რეგიონული უნივერსიტეტის წარმომადგენელი ახალგაზრდა მეცნიერები, შესაბამისად ერთმანეთს გაეცნობენ, დაუმეგობრდებიან და შემდეგ მე ვფიქრობ, რაღაც ცხოვრების განმავლობაში იქნება ერთმანეთთან კავშირი. ისევე როგორც ჩვენ არწყვეთ კავშირს ჩვენს სტუდენტებთან, აი წლების მანძილზე ვაგრძელებთ მათთან თანამშრომლობას, სხვადასხვა პროექტებში ვრთავთ, მე ვფიქრობ, რომ აი ამ შემთხვევაშიც იგივე განხორციელდება, როგორც ჩვენსა და ამ სტუდენტებს შორის, ისე სტუდენტებს შორის შეგნით. მნიშვნელოვანი. თქვენ ჩერტულობოვის როგორ რა ამ პროექტში? მოგესალმებით, მეც გილოცავთ ბარბაროსის ბრწყინვალე დღესასწაულს. რაც შეეხება პროექტს, მინდა აღნიშნო, რომ არის ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო, განსაკუთრებით რეგიონული უნივერსიტეტების წარმომადგენლებისათვის. ჩვენ ამ პროექტის შესახებ უნივერსიტეტიდან გავიგეთ, ასევე ინტერნეტითაც გახდათ ცნობილი ინფორმაცია და ძალიან დიდი მოლოდინი ჰქონდა ამ პროექტში მონაწილეობისა. ეს მოლოდინები გამართლდა და მე მინდა გითხრათ, რომ გამართლდა იმაზე უფრო მეტად, ვიდრე ჩვენ ამას წარმოვიდგენთ. მოგეხსენებათ, რომ ქართველოლოგია არ არის ცალკეული დამოუკიდებელი მეცნიერება, მას კავშირი აქვს სხვადასხვა დარგებთან, როგორიც არის ხელნაწერთმცოდნეობა, წყაროთმცოდნეობა, არქეოლოგია, ისტორია და ჩვენ ამ სკოლის ფარგლებში საშუალება გვაქვს მოვისმინოთ ამ თემებზე ძალიან საინტერესო ლექციები პროფესიონალი ადამიანებისა და ეს ლექციები, ამ ლექციებს განსაკუთრებით ინტერესს ძენს ის, რომ თვითონ ეს პიროვნებები უშუალოდ მუშაობენ სწორედ ამ საკითხებში, უშუალოდ
მუშაობენ თვითონ ხელნაწერებთან და მათ აქვთ არამარტო უზარმაზარი თეორიული, არამედ პრაქტიკული ცოდნაც. ჩვენთვის ძალიან ბევრი სიახლე გახდა ცნობილი ამ სკოლის, ქართველოლოგიის სკოლის მეშვეობით და რაც მთავარია, როგორც ქალბატონმა ირინამ აღნიშნა, ჩვენ ურთიერთობა დავამყარეთ როგორც პროფესორ მასწავლებლებთან, ასევე ერთმანეთთან, რაც მომავალი თანამშრომლობის საწინდარი გახდება მე დარწმუნებული. დიახ, 15 დეკემბერს გაიხსნა სკოლა, როგორც ვიცი, 19-მდე გასტანს. კი ნაწილობრივ შეეხეთ პროგრამასაც, მაგრამ უფრო დაწვრილებით რომ გითხრათ, აკადემიური პროგრამა რას მოიცავს და ვინ ატარებს ლექციებს, ვინ არიან ისეთ ადამიანები, ვინც გაუძღვებიან აი ამ პროგრამას? ვემზადებოდი თქვენთან მოსასვლელად და ფიქრობდი, როგორ წარმომეჩინა უკეთესად და ორ მომენტზე შევაჩერებდი თქვენს ყურადღებას, ერთი პროგრამა და მეორე ორგანიზაციული ფორმები. პროგრამა არის საკმაოდ დატვირთული. ჩვენ 6 მოდული გამოვყავით შინაარსობრივად. თქვენს ნებართვით ჩამოვთვლი ამ მოდულებს და დავასახელებთ თემებს ამ მოდულების ფარგლებში. პირველი სახელწოდებიდან გამომდინარე ქართული ხელნაწერი, რომელიც მოიცავს მაქსიმალურად სრულ ინფორმაციას შეზების დაგვარად ხელნაწერების შესახებ. ანუ ხელნაწერების განვითარების ეტაპები ლიტურგიკული ტექსტებიდან მე-12 საუკუნის ასე იგი სამეცნიერო ხელნაწერებამდე. ქალბატონი თამარ უთხმეზური ადამიანი, რომელიც უძღვება ამ ლექციას. ხელნაწერების შექმნის საშუალებები და მასალები, სპეკალები, რომლებიც ამკობენ ქართული ხელნაწერების ჭედურღდებს. ეს ახალი თემაა, რომელიც შევიტანეთ იმ პროექტის საფუძველზე, რომელიც განხორციელდა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. და ეს იყო გარწმუნდით ძალიან საინტერესო ლექცია, იმიტომ რომ ისევ პრაქტიკიდან გამომდინარე 919 თვალი იყო შესწავლილი და ძალიან საინტერესოდ ისაუბრეს იმ პრობლემებზე, რომელიც ახლდა წითელი თვლების იდენტიფიკაციას, მწვანე ფერის თვლების იდენტიფიკაციას და ასე შემდეგ. ერთ-ერთი საუკეთესო ლექცია ჩაატარა ქალბატონმა ია ახვლედიანმა. ეს არის ჩვენი მოწვეული ლექტორი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი. შემდეგი მოდული ამავე მოდულში ჰქონდა საერო და სასულიერო მწერლობა, ქართული საერო და სასულიერო მწერლობა. შემდეგი მოდული არის ქართული ისტორიული დოკუმენტები. ქალბატონი მზია სურგულადის არაჩვეულებრივი ლექცია, დროისა და სივრცის აღქმა შუა საუკუნეების საქართველოში ხელნაწერების მიხედვით. ქართული ისტორიული მოხატული დოკუმენტები, ქალბატონმა დარიჯან კლდიაშვილმა წარმოადგინა ეს ლექცია. შემდეგი მოდული ქართული ნაბეჭდი წიგნები. ამ მოდულის ფარგლებში საშუალება ექნებათ დაათვალიერონ ჩვენი რარიტეტების კაბინეტი და მოისმინონ ძალიან საინტერესო საუბარი, რომელსაც ჩაატარებს ქალბატონი ნანული თარგამაძე. ამავე მოდულის ფარგლებში გვაქვს საინტერესო ლექცია ქართულ შრიფტთან დაკავშირებით, რომელიც გვიჩვენებს კომპიუტერული შრიფტი და ძველი ქართული ხელნაწერების გრამფემების მოხაზულობა, კავშირი და ბუნებრივი კავშირია, ისტორიული კავშირი. შემდეგ რასაკვირველია, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი თვითონ ესე იგი ორგანიზატორი და ამ მოდულის ფარგლებში აქვს უნიკალური საშუალება ჩვენს ვენელებს დაათვალიერონ ორიგინალური ქართული ხელნაწერები, ისტორიული დოკუმენტები და ძველნაბეჭდი წიგნები. ბოლო მოდული, რომელსაც მინდა განსაკუთრებით შევჩერდე, ეს არის პირადი საარქივო წყაროები. ამ მოდულის ფარგლებში ყავს ორი უცხოელი მეცნიერი, ბატონი ოლივერ რაისნერი და კემბრიჯის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი ჰუბერტუს იანი. ქართველოლოგები არიან? სწავლობ ისტორიკოსები არიან. ჰუბერტუსზე განსაკუთრებით შევჩერდები, იმიტომ რომ ჩვენი საზაფხულო სკოლის მონაწილეა 2011 წლის და ეს კარგი ის არის გრადაცია, ჯერ იყო ჩვენი მსმენელი და ახლა უკვე ლექტორია. დიახ. ნუ აი ეს არის მოკლედ პროგრამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს აი საინტერესოა, ვინც
იმ კვლევარებმა, ახალგაზრდებმა, მეცნიერებმა, რომლებმაც ვერ მოახერხეს ამ ზამთრის სკოლაში ჩართულიყვნენ, როდის ექნებათ შესაძლებლობა, რომ მომავალში შემოგეერთნენ და ეს გამოცდილება გაიზიაროთ? 30-მდე საპლიკაციო ფორმა მივიღეთ. პროექტის შესარჩევი იყო 16 მონაწილე. ბუნებრივია, შერჩევა მოხდა. მომავალ წელს გეგმავთ ისევ რომ შევიტანოთ ეს პროექტი და იმედია ზამთრის სკოლაში ისევ მივიღეთ მონაწილეებს. დიდი მადლობა. გაგზავნებოდეთ.